ეს შენგეხება ეგრეთ წოდებული მასქერის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. ეს გადაწყვეტილება სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა გუშინ მმართველ გუნდთან შეხვედრის შემდეგ მიიღეს, სადაც სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი უშედეგოდ დასრულდა. ეს შენგეხებას წევრები მასქერისა და მასთაოფერის პრინციპთან დაკავშირებით შეხვედრებს საერთაშორისო ორგანიზაციებთან გამართავენ. მიმართავთ მოსახლეობას, რომ მხარი დაუჭიროს ამას ხელმოწერებით და ჩვენ გვინდა დავანახოთ მათ, რომ საზოგადოებაც უჭერს ამას მხარს. ამიტომ ეს იქნება პრეცედენტი, როდესაც თავად მოსახლეობა მოითხოვს, რომ მას მიეცეს საშუალება უყუროს ყველა არხს. მე ვფიქრობ, რომ დამატებით ვალდებულებების წარმოქმნა ამ სფეროში საკაბელო მაუწყებლობების მიმართ არ იქნება სწორი. საკაბელო მაუწყებლებმა კონკურენტურ გარემოში თავად უნდა გადაწყვიტონ, რომელი არხები რა ფორმით და როგორ გავრცელონ თავიანთ მაუწყებლობის საშუალებას.